Ja, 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 Moge salme bit mokle. Togert check predict in a video shime da datuna. Wah, pepsi des. In a video shime check predict me da datuna kada uye tko radeus uchi chelet. Tres pirept, aserom. Datuna sa archis linki ahtera shia. Aho celo tuna kada khuide ta gamo izarot. Instagram bi ori vesi ahtera shia da. Dago follow. Dago follow. Datuna karo che zan adzer foto ez ez da. Top, oel den tawari. Tres agebuli. Rasmi igeps. Dat is de spiral in het systeem. Wat is dat? Spiral in het systeem. Spiral in het systeem. Wat is dat? Spiral in het Met mijn vrouw ga ik om haar. Zeg jullie werken wisselen. Aardig bij jou. Aardig bij jou. Aardig bij jou. Aardig bij jou. Er die kula dat doen als ik dat doe, ja dit is jendag in iets dus. Hey, telefoon ik ga je lokaal. Ara ara iets als iets. Achter? Zet hem, sorry. Hij is een kapotroograad! Met handen, hier moet ik het aan. Ik heb het niet gezien. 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 Ik Ik heb het niet gezien. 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 Ik heb het niet Ik heb het niet gezien. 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 Ik heb het niet g
არ ვიცი მე ბრო. ტობის ძვალია მგონი. ტობის ძვალი. ჩემი ტობი. ტობი. ხანდაი. იგი ამას ვერ შევთან ნახდა ეხლა. მოდი. ამოდი. ამოდი აგი. მოიცე ტობა. აჰა, მიირთვი. ჭამე, ჭამე, მიგი. ჭამე, მოდი ან. ვერ ამოიღე, აჰა. ჰა, არ გინდა? ეს ტყილი საჩიჩქნი რად მინდაო? გაცეკეთო. ტობიმ საჭმელი დაგვიწუნა. სად რამდენი რამდენია? 4. ტანი. ვინ იგებს? შენ. მე ვიგებ ტობი ძვალით, ხო მე ვთქვი. აა. ჩო? მოუბრუნდით. What's next? აა, ხმები ისეთი იყო, დაახლოებით გგონი ვიცი რაც არის. მეც. აუ, ეს ბევრი. შავიროა, შავიროა ეს. აუ, ჩემი სახელი არ ვიცი. შავი თხილიროა. რა? იმემდებს, რატო გამოიღებ რა? შავი თხილია. ანუ ესე იყო. სპარში რა იქ რაღაცები როყრია. ეგრეგურა. აა. მე 5-3-ია მე ეგრეგურა. 5-3-ია და მე მგონი დათუნას თავზეა ესე კვერცხი გადაიზილება. ორაშორია ფონი ჭავა. აბუნებით, აბუნებით. ნამდვილად 5-5-3. 3. გაჭირდი. გაჭირდი. 2-3. მოიცე რაღაცა თუ. აუ! არ შეიხედო. ის არის მე მგონი. ყველი ხარ. აა, დაგასალ. ფუშენი. წყალი სადაა? წყალი. არ გიყვარს? კაცი, წყალი სადაა? დათუნას ყველი არ უყვარს ხალხო. მე კიდე ძალიან მეოცება აი იმენა ეს ყველი. ო, ჩემი ყველი. აა, აი იცი როგორ წავს, აი შაურას რო წავ, ხო ის ეგრე წავ ზუსტად. აა, ეგარი? რამდენი რამდენია? 5-4. ხო, 5-4 მე ვიგებ. ჩი დაწა. შეხებიდან სულ რაღაც 1.54 წამში გამოიცნო რას მოგიდა ხელი. აა, ხო არ გადავ მამას, უეჭველი პირველი გამოიცნობდა. დათუნა საყვარელი საჭმელი. ის უშენი იყოს. მომეცი. უსუნე. ტაქსი შახო, გაგიღო, წაგიღო. შემდეგი, რამდენი რამდენია? 5-ია? და ბოლო. ნუ იყოე და აგადე აკიდა. სადარი. ხო? აი, გადამწყვეტია, ხო? 5-5ია. არ შეიხედო, ძმა. არ შეიხედო. აა. ტორტი. ბისკვიტი. ხო? შეიძლება უნდა გამომიცნო ისა. აა, მასე ჭამ. შეიძლება გამომიცნო. აი, მე საერთოდ ვიცი რა არის. არ მიყვარს ვაფშე არ გამიგია. ვიღაცა გაძრომას ჩალიჩობს. ვაფშე მართლაც გამიგია ბიჭამი. დაძუნავ წაგო მეგობრებო, ასე რომ ეხა კვერცხს დალევ თუ რას ვცავ? თავზე გირჩევნია, ხო? ისა, იმიანა შევჭამ. შეჭამ მართლა? არა. თავზე ანუ. ხო. და მე დაბანა მოუწევს. მეგობრებო, აი რეებს უკეთებ ჩემ ძმას YouTube-ის გამო, ხედავთ? ხო და გადადით, ისევ ამისთვის ვაკეთებ, რომ იცოდეთ, გამოიწერეთ დათუნას არქი, აღწერაშია ლინკი. ნუ ლინკს თუ ვერ ნახავთ, დათუნა კალიჩავა მოძებნეთ. კალიჩავები ვართ, ისე რომ იცოდეთ, კალიჩავები არ ვართ. იგები, გაქცევას არ ვართ, უნდა ჩანდებით. მოიცე, შენი თავი. მე, ძმაში არა. ხასი არა. მაშინ არ ჩავიყა, მომია. არა, მე თავი გარეთ ხო თქვი, ვიდეოში ხო ხა. ხო, მომია. ა, კარგი შენ გადაიყავა, ნუ. ხო. მოიცა იმენა შუაში. შენ არა, შეგეც არა. არა, არა, ძმა, ეს მე ჩემი. კაცი, დო, 1, 2, შენ ძერა. მიდი. აა! ხურ ხატო. აა! დაისა. ამაზე ერთ ხო. და ვერ ჩავდები. რა ვქნათ? აუ, რა ვქნათ? ეხა პირსახოცი გვინდა რა. რა პირსახოცი? მე იბანაო. მეგობრებო,
დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ დათუნას არხი, გამოიწერეთ ჩემი არხი, ინსტაგრამებიც ორივესი აღწერაშია და გეოდებით მოკლედ რა. ეს რა არის, ბრო? ეს მოიწო. მოიცა. შედი ხიბანა. კიდე თავდებანა? აა, დავიბანა. რა. დაიცდა. ეგენ ყველა არ მომიშორე. მისთვის კაია ძმა. დღეისთვის სულ ეს იყო, ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც უყურებდით. იმედი მაქვს, რომ ამოწერა არ დაგავიწყებათ, დაგავიწყდებათ. როგორც ჩემი ასევე დათუნას არხის. დავედით და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. შემდეგი დაიდება ალბათ TikTok რეაქცია, ასე რომ დაელოდეთ. ნახვები ბევრია. ნახვები ბევრია. მარა. ხიძველია 200 შეშარა. შეშარა არის. სპონსორი არ არის. სპონსორი არ არის. I am so sad.